მინდა გავაჟღერო ჩვენი გადაწყვეტილება პარალელურად მინდა დავავალო ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს რომ მოამზადოს საკანონმდებლო ინიციატივა და მოახდინოთ აღნიშნული ჯარიმების ამნისტია. მოქალაქებს ჩამოეწერებათ ეს ჯარიმები დაახლოებით 850,000 ლარის ღირებულების არის აქ იგულისხმება საჯარიმო სანქციებიც, რომლებიც აღსრულების ბიუროსთვის არის გადაცემული და რომლის ფარგლებში უკვე იძულებითი ღონისძიებების გატარება უწყებას. აქედან გამომდინარე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ამ ინიციატივის წარდგენა პარლამენტისთვის და მე დარწმუნებული ვარ, პარლამენტი ხარს დაგვიჭერს და შესაბამისად გადაწყვეტილება იქნება მიღებული დადებითად.